თურქეთში დაღუპულების სხედრების გადასასვენებლად ქართული მხარე მოლაპარაკებებს მართავს. დაღუპულია მარნეულში მცხოვრები 2 ქალბატონი და მათი შვილიშვილი. ოჯახს არ აქვს ზუსტი ინფორმაცია თუ რა მოხდა თურქეთში. მედია საშუალებები 2 სხვადასხვა ვერსიაზე წერენ. საუბარია მკვლელობასა და გაზით გაგუდვის შემთხვევაზე. სამართალდამცველებმა გამთენიისას ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში 3 ცხედარი აღმოაჩინეს. გარდაცვლილების ამ დრომდე ექსპერტიზა უტარდებათ. თურქეთში ქალაქ დუშჯეშში გვიან ღამით სამართალდამცველებმა 3 ცხედარი აღმოაჩინეს. თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, რომ 3-ვე გარდაცვლილი საქართველოს მოქალაქეები იყვნენ, თუმცა მოგვიანებით დადასტურდა, რომ გარდაცვლილთაგან მხოლოდ 1 იყო საქართველოს მოქალაქე. უკვე ცნობილია მათი ვინაობა, ცდები ემა და ელნა შარიპოვები და ერთ-ერთი ქალბატონის შვილიშვილი 19 წლის საჰი შარიპოვი. ისინი თურქეთში წასვლამდე მარნეულში ცხოვრობდნენ. მოამბე ესაუბრა დაღუპულთა ოჯახის წევრებს, რომლებიც ხელისუფლებას მიმართავენ ოჯახს ცხედრების გადმოსვენებაში დაეხმარნონ. მიდიოდა რა ვიცი თურქეთში მამა მუშჰოპიკა მეუბნებოდა და რამდენი ხნის წასული იყო? ერთი თვის იქნებოდა ხო ერთი თვის იქნებოდა და გუშინ საღამოს გავიგეთ რომ დაიძინეს და არ გაიღვიძნენ მასეთი მარტო ეს ვიცი. ჯერჯერობით არავინ იცის რა მოხდა თურქეთში. ოჯახის წევრებსა და ახლობლებს განსხვავებული ვერსიები აქვთ, ისევე როგორც მედიას. ერთ-ერთი ვერსიით 3-ვე პირი მხუთავი აირით გაიგუდა, მეორე ვერსიით მათ ყელი გამოჭრეს. ოჯახის წევრების ინფორმაციით ახლა ცხედრებს ექსპერტიზა უტარდებათ, რის შემდეგაც გარდაცვალების მიზეზი გახდება ცნობილი. იცით რომ აი ეს თავი არის ისა სამივეს მოჭერი, მაგრამ რის რატო რა მიზეზი არ ვიცი. ნოჩი პაзвонили. ხამით დამირეკეს და მითხრეს რომ ისინი გაზით გაიგუდნენ. როგორც გვითხრეს, გაზმა მაშინ გაჟონა, როცა მათ ეძინათ. გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი ამ დრომდე უცნობია საქართველოს საკონსულოსთვის თურქეთში. მათი თქმით, თურქის სამართალდამცველები ამ ეტაპზე არ ავრცელებენ ინფორმაციას, მოკლეს თუ უბედური შემთხვევის შედეგად დაიღუპნენ შარიპოვები. სტამბულში გენერალური საკონსულო მუდმივ კონტაქტზე არის თურქ სამართალდამცველებთან მომხდარის თაობაზე მეტი ინფორმაციის მოკვლევის მიზნით. შარიპოვები თურქეთში სამუშაოდ იყვნენ წასულები. 19 წლის საჰი მარნეულიდან 1 თვის წინ გაემგზავრა თურქეთში და ერთ-ერთ კვების ობიექტში მუშაობდა.